საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. როგორ ახათ რაშობით? და მესია ჭიანჭველი. რა უბედურება ნაგავს ჭიანჭველი გაუჩნდა. ნაგავსა, ხო. ნაგავი მიგვაქ. დღისივე გამოხვალ გარეთ ისე წყვილი. დღისი კი. მაგრამ დღეს შედარებით კარგი ამინდი გქონდა. აი მოძრაობ გიორგი ფეხები აღარ ამტყი. მე უფრო. აი სისხლის მიმოქცევა გძდება. ა? სისხლი მდედდება რომ თენდრელო. რომ მოძრაობ? რომ მოძრაობ, აი წეღანა კონთები დამეძაბა რაღაცნაირად. როგორ გამოვიდნენ მე უკვე. აუ ნასკი მიშლის ნერვებს. როგინ, ეგ ის თეთრები უნდა გეყიდადე? ეგ ბოტასებში და ისე თეთრები, ისე ჩასაცმელი. ახლა კიდე გადავა ლიბრეში გამოგიყე. ვინც ჯანმრთელობა მისურვეთ? მადლობა. ჯანი დედა, ჯანი. რაც დედა შეხუნდა და შენთვის ის მოხდეს ღმერთმადე. შენ ცხოვრების მოკალი დედა. ჯანმრთელობა ბიჭო. რა ხდება თქვენსკენ ახალი? ო, მოგწირეთება რა ხდება? ეს არის ჩვენი ქუჩა. ჩვენი ტკბილებრუნი. ო, ღამია ხა და ღამია. ეხლა ღამია, დღის უნდა გადავიღოთ ეგ. დღის იქ ისე მეტყვი ხოლე. ხო. რა სწავალ ბოქში? ეს რა ბჭკვია დაყრიათ ძირს. ა? ნაგავს გადავყრით ხოდა, თუ გაიგო არ ვიცი. გაცაპასუხი. ნუ ხიამე შუბ გამიხელი და გიო. ა? უყური ამე შისმეცა. ან ჭიანჭველები მყავს დახოული თუ რა ხდება რა არის? აი ჩვენი ქუჩა რა მხელა ლამპიონები ბუ დაჭდება და ჭორავს და თავი ბუ ვერ დაინახეთ გაფრინდა ა რა ო ოლკო წინა პარა ნუ აღულა პარა ხოთუ ნუგუშ გამარჯობა მიცით. აქსიბნელია. ცოტა. ცოტა კიდე კარგად სიმართლე რო გითხრა. როგორც ყოველთვის გამარჯვებაში ძაღლები არიან. მე არ დამავიწყდა სიზახს რო ის უყიდო. რა ქვია? რა ამბავია რა იყო? დასაბმელი რო უყიდო არ დამავიწყდეს. მე ძაღლი დედი რო არის. გადმოვაქეთ. აგერ ძაღლი წევს. ფეთკენ და ხება ხალი. იმდენი ღამე ფოკუსი არ აქვს იმდენი. მამუკაუნაშვილი ხო? შემეცოდა. ო დაკრძალეს იმაში პანთეონში ეს დედა ჩემის ნათესავი დაიღუპა ბიძა ჩემი ისე მეცოდება რომ რა მე ნანე ეს რა ნაი მანქანები დადიან ამ ჩვენ ქუჩაზე ა ამ ბოლო დროს სუ სიკვდილიანობა გუშინ კიდე პატარა ბავშვი მოკვდა. აი ნიტელი იმაში ის ინტერნეტში იდო ხო? ბოლონდე ვერ წავიკითხე რა სჭირდა არ ვიცი. რა მოუვიდა? აუჩო.
ნახეთ ხალხო, ძაღლისგან ორს უდაკაცრული. აკეთაც აი. კარგად არ ჩანს. ქალაქში რო წავალ გადავიღებ ლოქს. პატარ-პატარა ისინი რო გადავიღო ვიდეოები და მე შევაერთო. კარგი იქნება. ნახო, ხო, მოკლე ლოგები. ვიდეოები რა. იქნება რემონტისთვის. როგორ გაწვიდეთ რაღაცე? ხო, სად უნდა წავიდეთ? დომინოში ალბათ. ხო. ვიცუნჩი. ის სასაკრავები რო არის. ხო. ეს არხი სად მოდის? აქ მოდის ეს ყველა. რა კარგი აქ როგარ დგება წყალი? დავანახოთ ეს ქუჩაც. ახლა მიუბრუნდეთ უკან. როგორ? არა, მან ცივნელი ეგაც. ის ხო არის ლამპიონი? რა მინდა ესე? ლამპიონების ქუჩაზე. მე მაოცები ლამპიონები. ია ვარდია, ზღაო თუ რაღაც მე. ლა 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 ლა
ეს რო ეცახები, ბალტრი მეთი და მოხობ ზეზე და ბალტრი კიდე. ვაიმე. სად არის მუსიკა? აი მე იმედი არის ვიდეოში. იქ ეტყობა? ვითო მუსიკა არ გაგიგონია. გოგონია? მუსიკა. ვინ არის ანელაკუს? აი მე უნდა დავაპაუზოს. დაპაუზე მოსწარე ხალხო, მუსიკა ქონდა ჩართული. კარგი, ახლა რა დაუწია ცოტა. თორე YouTube-ს ვერ ვენდობით, შეიძლება დაბლოკოს. ეს მუსიკა რამდენად ცნობილი იყო, არ ვიცი. მე დამაბრალებს YouTube-ის ავტორო უფლებები და დაარღვიო და დაბლოკავს. მე არ მინდა ზუსტად. დედა რამ ხელა ძაღლი მოდის ხო? იმას უყურეთ. დედა ხალხო რამ ხელა ძაღლია? როგორღაც უნდა გავასწროთ.
შენი წექი მან სადაც წევხარ? კაი ბიჭი ხარ შენ. არ მყებ. ბიჭი? ჰმმ. კაი ბიჭია. იმათ მოი რო იცი არა ხია. ციგნება. მოდი ბიჭო გიმკითხაო. გიმკითხაო ბიჭო, მომავალი არ კარგა. ლარი მომეციო და გიმკითხავეო თან. ლარი, ლარა. ეს ძალიან კითხები როს გეტყვი. ფუ, იმ დღეს შემხვდა ამ სიცხეში და კითხავობა მინდა თქვა. სადა? ა? საჩი ხტო გამოჯიოშ. გამოჯიოშ ეგ დავლა. დადია. ეჰა. არა. სკოლის ქუჩაზე. ვა. სკოლის ქუჩაზე. შემეშალა. სკოლის ქუჩაზე. სკოლის ქუჩაზე. შემეშალა. შემეშალა მომივიდა. ეს სკოლა. დედა, დაიჭირე გეხვეწები ეს ცოტა ხანი. კარგი თუ გაწადი იქით. როგორ ხართ? რა ხდება? თქვენს კი ნახალი. ვაიბე. კიდე რომ წავიქეცი ხალხო? კიდე რომ წავიქეცი? რა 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 ტრალალა, რულალა ტრალალა. აბა დაგიხედოთ ხოლმე ის ძაღლი კიდე. დიდი აზურთული ძაღლი. შიდობა თუ არეულობა. შიდობა კონეთ ყოლას. შიდობა თავარია და ჯანმრთელობა. აი მე დედა ყვეთო. ჯანმრთელობაც თავარია. აა რა ხდება ამასაც მუსიკა ხო არ მაქვს. ნორმალურია ახლა გია. ცოტა ფრთხილად. აი მე ხილა ცოტა ხალხ. რანეია დადიან. რას არო დააგეს აქ ჩვენ ქუჩაზე? გასისინეული ტრასა ხო არის? დადიან. აწყვეტილები. მაგრამ სიარული არ ქვია როგორც ესენ დადიან. აუ ხალხო ფეხინტკივა დღეს რატომღაც. დააპავზენ თორემ იმყოლა ლაპარაკი. გამოვთა ცოტა ხანში ხო? სახში. ხო. ცოტა ხანი გავისეინეთ, კაი. ცხელა. ჩაიხუტა. აერი. ხო, რა, ტეღანა კაი. ხო. აა, ღვარდკაფი განდის აგერ. ღვარდკაფი. გუშინ მუკვანგზე ვერ შევჭამე საჭმელი. ისე ცხელო და. ეს კი ჭამია გუშინ საჭმელი. გუშინ არ მეჭამია საჭმელი ხო? პამიდორი შევჭამე ორი ცალი, მეტი არა. მე იქ იყო ჩემი ჭამა. მუკვანგზე ვითომ დავიდე? შევიწი კვერცხი ძეხში. კალ ისა. რა ქვია, ერთჯერადი სუბი? შევჭამ თქო, მაგრამ ვერა, ბოლომდე ვერ ქენი. ცხელა მაგრამ აბა დაბა ხო? აბა, ახლა დაგემშვიდობებით. გამემშვიდობის. გამემშვიდობის. ბედნიერი. გაკოცეთ ბევრი. ბედნიერი ღამე. მომავალ ვიდეონდე. ნახვამდის.